მოკლედ მოგესალმები ეხლა აქციაზე აი ამ სუსის აგენტ პროვოკატორ რომელიც პოლიციის მაგრას ჩაჯდა გაშალა აქციაზე ბანერი მიდის ლაივი კი კი გაშალა ბანერი სადაც იყო თითქოს ეს არის რაღაცა ნიღბი სხვათა შორის ხო დამალა თავის სახე დათქვა ესეთი რამე რომ რაღაცა ამ წარწერაზე ეწერა რომ ჩვენ ვემხრობით LGBT პროპაგანდას და ასე შემდეგ. ეს იყო თავიდან ბოლომდე პოსტივისთვის და იმედისთვის გაკეთებული. შემდეგ დაკუჭა ასე ვთქვა ეს ქაღალდი და გადააგდო ურნაში და გამოიქცა. ეხლა პოლიციამ შეიფარა. როგორც ჩანს, პოლიცია და ეს სუსი ერთად იცავენ ამ ადამიანს, აიგზის ეს ადამიანი. როიცოდეთ, ან რო თუ შეგხვდებათ ეგეთი ასე ვთქვა ბანერი იცოდეთ რომ აი პოლიციელებს ხართ აი ეს ადამიანია აი ეს ადამიანია თქვენი სახელი რომ ითხრათ მოქალაქ გიორგი მულაძე თქვენ რომ იმძანდებით გასაგებია პოლიციელი გიორგი მოგესალმებით ია მე გახავართ პატრულის პოლიციის ამბენისაშული აი ეს ადამიანია იმალება სუსმა დაავალა რომ ეს აქციები გააშაოს როგორც დაიწყო ერთი წამი რა გინდა რამეს ვაშავე ერთი წამი არაფერს არ შევ თქვენი სახელი მითხარი ია ბატონოსაშვილი პატრულის ჯერ პირველ რიგში მაინტერესებს რა ხდება და რასთან დაკავშირებული პრეტენზია ანუ ამ ადამიანმა ნიღბით მოვიდა გაშალა ბანერი სადაც ეცერა რომ ჩვენ ვემხრობით LGBT პროპაგანდას და კითხეთ რა რუსულ კანონს ეწინააღმდეგე თუ არა დაკუჭა ეს ქაღალდი და გამოიქცა. ეს გააკეთა მხოლოდ იმიტომ, რომ შალვა რამიშვილმა და ტევე იმედმა ეს ახალგაზრდები მონათრონო თითქოს იმიტომ შეიკრიბნენ, რომ LGBT პროპაგანდას ეწევიან ან ამ კანონისთვის იბრძვიან. სინამდვილეში ეს ხალხი იბრძვის იმიტომ, რომ რუსული კანონი არ იქნას მიღებული და ესეთი ადამიანები ვინც მალავენ. ხო გითხარი, ეს მარტოა საპატრიოტო ბოდიში რომელსაც დატოვებული. რო არ შეიძლება. ხო, ეს ადამიანი თქვენი თანამშრომელია? ერთი წამ ხო? ანუ დატოვეთ მარტო ეს ადამიანი, არც ხელბორკილი აქვს. აი უკვე პოლიცია. ანუ გამოიქცა ეს ადამიანი, გეტყვი, რუსულ პროპაგანდას ეხმარება. რუსულ პროპაგანდას ეხმარება პიროვნება, რომელიც შეიფარეთ ახლა საპატრულო პოლიციის ეკიპაჟმა. არც ბორკილი დაადეთ, ანუ თქვენი თანამშრომელია. ბორკილი რაზე უნდა დავდაკავო? აბა რატო გიზით მანქანაში? მანქანაში რატო გიზით? და ვერკოვი სიტუაციაში და არ არის. მიდი გაერკვიეთ მე. გავერკვი, იმიტომ რომ გესაუბრე. აი გამოაქვეყნა ერთ-ერთი ადამიანი რომელმაც. ხა, აი გადავა. ხო. გამოაქვეყნა ერთ-ერთი ადამიანი რომელმაც. უში. აი წაიყვანა პოლიცია. ეს სუსის აგენტი წაიყვანა. აი ხალხი, აი ხალხი. აი ეს ბიძგომი. მე აღარ. აი ეს ხალხი, რომელიც ზად აი რომ გააშაოს ჩვენი აქცია სამწუხარო იცოდეთ რომ ნებისმიერი არათემატური ბანერი რომელიც არის გაშლილი და ემსახურება ჩვენი რომელიც ემსახურება ჩვენი აქციის ჩვენ კონკრეტული მიზნის გაბლაროას და შალვა რამიშვილის პროპაგანდის გაძლიერებას ერთადერთი წყარო ამის არის სუსი და პოლიცია რომელიც ახლა ეხმარება მე ვარ გიორგი მომლაძე მადლობა აი ეს ხალხი წავიდნენ ახლა ჩვენ დავიდნენ 1950 წლიდან დაიცავეთ. კარგად ძანდებოდეთ. რატო? რატო? გამიშვი ბიჭო ხელი. გამიშვი ხელი ბიჭო. ხელი გამიშვი. აი ახლა نيكოლოს გაბელაიას ელაპარაკა პოლიცია. უნდა რომ დააკავოს როგორც ჩანს. نيكოლოს, წამოდი نيكოლოს. წამოდი, თუ დაგაკავებენ, ეს იქნება ძალადობა. აი, პიროვნებას იჭერენ თბილ უბრალოდ. აბა რატო? რატო? არა, არ მაქვს თან. თქვენ არგენდობით? არა, არგენდობით, კაცო. სუსის პროვოკატორი, არგენდობით. არგენდობით. არ მინდა რომ რამე დამიშავო. აი, نيكოლოს გაბელაია სამოწმებენ, იმიტომ რომ თქვენ ეს ხალხი გამოვიჭირეთ სუსის აგენტ პროვოკატორის შეფარებაში და როდესაც გავრცელდება რაიმე
ეს ხალხის ფილოს მოგვიწოს პროვოკაცია.